ტურიში მასშტაბებით და სენტრას მომსახურების რომელიც მოქალაქეების ამ მხოლოდ ამ პრობლემებით საბოლოო პროფესიერი და ნამუსიანი მუშაობა და რაც ყოველ გაცილებით მეტი ვიდრე ვაკეთებ დღეს თბილისამდე როგორ მოვიტანოთ განვითარება თბილისამდე თუმისამდე სანამ ჩვენ არ გვექნება საერთო მიზანი ჩვენ დღეს ჩვენ წარვადგინეთ მართლაც გამორჩეულად ღირსეული კანდიდატი რომელიც ჩვენს გუნდში გვყავს თამთა შამათავა რომელიც არის წვანე ქალაქის პროექტის ავტორი და რომელმაც ევროპაში მოიარა ქალაქები იმისთვის რომ ის საუკეთესო მიღწევები რაც არის თანამედროვე სამყაროში ეს ყველაფერი გაეზიარებინა ამ პროექტში ჩვენ გვაქვს მართლაც უნიკალური გეგმა და უნიკალური შესაძლებლობა იმისთვის რომ მივაღწიოთ წარმატებას და წარმატება იქნება მაშინ როცა გვეყოლება დასაქმებული და უზრუნველყოფილი მოქალაქეები. პირველში მინდა ვთქვა რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური მაგრამ რეალური გეგმა თუ როგორ გახდეს თბილისი ლიდერი ქალაქი და მისი მოქალაქეები, მაცხოვრებლები, წარმატებული და რეალიზებული ადამიანები. მე უშუალოდ ვიმუშავებ აქტიურად. წლების განმავლობაში მუშაობდი ეკოლოგიის მიმართულებით, რაც ძალიან პრობლემატური საკითხია დედაქალაქში. ჩვენ სუნთქავთ ჰაერს, რომელიც კლავს. ჩვენ გვაქვს ძალიან ინოვაციური ციური მიდგომები ამ პრობლემის გადასაჭრელად და მე აქტიურად გავაგრძელებ მუშაობას ამ მიმართულებით.